kalkı yarın serdane biz. Rahat öyle tuga biraz da şunu cüvarı kutayır. Martaliye dalak, martak nasmara verdi akına ben. Akına hem dilet verdi akına. Rahat gitsin şu. Akal gazı bizi ya da mugide uygulayın. Ozda kutmadı, ozda atiç elit adı, uzun sile ozda atiç elit adı, me mak mak, madem akana. Samas ormuzda tframeti kvadratuli metri. Ama durum da indi geçeceğiz. Mi harbi çöldü tuzdan geçerdim bana. Soplis bolu şık çorum şöyle de. Gavi gidem et ki davim de geçer. Mi şöyle bir mutlarda. Sami biçim o şöyle de. İkinem daç edes. Ana hoğum da rumu bundes. Anis ufrusora davam at. Sami kanat amartor yonma şarşan şöyle de. Katı şu sarma uke diyak. Ana ginda tuvar oda. İzerti kanamak. Samas ormuzda tframeti. Sadzavi de şöyle. Sıkasıyor mat hoğru. Kutu şöyle izde de var. Amden itlebi o muşo. Çemi mama papa maçakı da, kolme unu başında me unu başı da. Egat gile biz tatkı olsa ki yarı olsun. Kolme unu bisi o, rodis da indi gitsa tatkı ve megat gile. Sa interesu var. Çem mezo gördü, sahlis gördü. Glek tazik yan hivan eskana yiko. Tatkı uva uko. Çemi sahli tkayı şey yaşayat mu nesedi me tatkı uva uko. Tanı konul mes başı. Simas resan bu bişilu, bunat geli var. Martaz gönlü bir çamur yeri de kanak hep şu. Rengeri koptar, rengeri. Ha, aslen satka olsun yok kurtarın maşin. Sen böyle peri satka olsun, o kadar halkı seçen ağarım da, halkı yarım da satka ebi hundar martaz gönlü. Sevgili Şoriz, Mitrovi, arası da sana kopilla satka olsun, yuka kolor bir soplis. Formoz diyor, fıstayı zaten, mastavle beli yuka uşuyla. Akhlı da ucuzet uyla, ve ucuzet bir dara uçuna. Rol kudepozun bayın sakma hunda bak et o. Az gili ağar şemçi ara peri. Gekit gibi, sertüs kodura kadar mı çadayım, mastaz varsın eve. Ver tayıgı, ben sana mısız kalip var. Ver aşıl. Fakti uğradı, 90 yılından ilk vinçekla vardı, umravlı soba. Xnavda, tesavda, dğemde, xnavda, tesavda. İlk aradı uzarmazarı teritoriye bida. Tip avda ki devat, magram. Sopalik ağa, mertma açxonuz, ufrosa bir ağara kuvayın. Nakhalgazda bir gazulye nere, akine nan uzulyeri ağara var. Sopalik roku elam xnavda, tesosa, tipos ise veda. Gatq evda ise da. Davirek istirde, toriyata soçri, iqo komisya gamoqopili. Gamgebeltan, meriastan, წარმომადგენლებთან ერთად მოვიყვანეთ ამ ზომელი, რომელსაც გადავუხადეთ ჩვეულებრივად ფული, როგორც აზომას და ყველა იხდის, ხო? გადავიხადეთ ჩვეულებრივად და ჩვეულებრივად განიხილა ეს საქმე მერიამ, იუსტიციამ, ყველამ აბსოლუტურად დააგვიკანონ და ეს ადგილები. ხო, ჩვეულებრივად გადმოვიდა ჩვენ საკუთრებაში, რასაც ვამუშავებდით. Da mere უკვე გავიგეთ ეხლა ამ ბოლოს უკვე შემთხვევით რომ თურმე ვარ თაღლითები და ეს გავაკეთეთ თაღლითურად. Რატომ ვერ მივხვდით? Ჩვენ რატო ვარ თაღლითები? Თუ კი ვითაღლითეთ, რატო გაგვიფორმეს? Машин სხვა თაღლითია, ხო? Აი ჩვენ რატო ვართ მაგალითად თაღლითები? Ვისკენ გაიგეთ რომ ეს თაღლითობით და სამსახურებრივი სიყალბით ხდება? Და პროკურატურა და რო დარეკეს რომ თქვენ თაღლითური გზით გაქვთ გაფორმებული ეს ნაკვეთები. Აი თქვენ რას უკავშირებთ ეს პრობლემა ის შემდეგ დადგა? Ეს პრობლემა დადგა ამის შემდეგ რომ ისა ეს წყეები რომ გაიყიდა როგორც გადაეცა სხვას ეს წყეები ხიდაში ის გადაეცა ამის შემდეგ ალბათ რომ ეს ყველაფერი ამის მაგალითი ამას მოყვება ხო აინტერესებს ხა აინტერესებს ალბათ არიან დაინტერესებული რამით და ამის გამო სირე მიწიანია ჯერისა და ჩვენი სოფელი არის რო იყვია არც აძოვარი არც ის არც ის აი იმდენი არაფერი არ გაგვაჩნია აქ ხედავთ წყეები მთები და წყემ პირიქით გადმოიარა სოფელს არ დარჩა აბსოლუტურად გოჯი ჩვენ რაც შეეხება მიწის ნაკვეთს, იქ რაზეც მედავებია, რომელიც გაფორმებულია, ეს არის 1314 კვადრატი. ბებიაჩემი 2 წლის უკან დავკრძალე 100 წლის ხალბატონი. იმას ქონდა იქ ნამუშევარი. დედაჩემს და დეიდაჩემს მე 54 წლისა ვარ. მიხვნია, მითესია და მითიბია იქ. აქედან გამომდინარე, ეს არის აი ყველა დიდი გულის ტკივილი თუ რამე, რომ აი ეს ადამიანი მოდის და უბრალოდ უნდა რომ გამოგლიჯოს, რატო აი სად მიდგას, რა მიდგას. Bu ilmes gökutmuş, şu gökutmuş. Sopes gökutmuş da halk gökutmuş. Es, ko. Araları sahne tipi ki mesnes. Ro sahne tipi os ragat ragat samara. Romel saat. Tu ekla gamu dis televizyon şiro. Turum mitis registrasyi besi mart evi yarı. Ato ikham de mitis registrasyi amde davim kitse mes. Mi turum mekutmu da. Zedmet gadaç arbe buli ara visi ara peri ara buli. Da ekla gude davim. Rogur da it kitse. Es ne kote sa kutre bat. Rogur da it kitse da. 2020 ბატონო 2020 წლის ჩვეულებრივად კომისია შედგა გამგებლი და დაწყებული როგორც რაიონის ისე
ცენტრალური რაიონიდან ამობძანდა ხალხი, შედგა კომისია, გადაგზავნეს რეაში ეს ყველაფერი მონაცემები, მოვიდა პიროვნება, რომელმაც ტოპოებს გადაიღო, ნიშნულები აიღო, ჩვეულებრივად ჩვენ შეჯერებული ერთმანეთში როგორც ყოველთვის, როგორც იყო დღემდე ვიცით, ვისი რასაზღვარია, აქ რო რაღაცა გადაცდება ყოფილიყოს, ის გლეხი ერთმანეთ ჩვენ შევჭამდით. Ან ყველაფერი იყო სიზუსტეზე რა, რაც მართლა ვიმუშავია, სადაც მართლა ჩვენი იყო მამაპაპისეული და ასე შემდეგ. საიდან გაიგეთ, რომ ყადაღა დაედო? მანამდე იყო რამე კომუნიკაცია თქვენთან, ან პროკურორები იყვნენ მოსულები, რომ ენახათ მაგალითად რამდენად სწორად დაობდა სატყეო სააგენტო თქვენს ნაკვეთებს? ბატონო, პირველ რიგში ეგ რა, ეხლა არ ვიცი მე ხა სამართალში ბევრად ვერ ვერკვევი, მაგრამ ეხლა ერთ პიროვნული ჩვენ არწერილობით მიგვიღია ან გაფრთხილება თქვათ პროკურატურიდან, რომ რაღაცაზე მიმდინარეობს დავა. აიღეს, დაადეს, დააყადაღეს, რატო დააყადაღეს? ჩამოვიდნენ პირდაპირ პროკურორები და გვეუბნებიან, სადღაც ორი კვირის უკან იყო, ხო, და გვედავებიან რაღაცა თურმე თაღლითები ვართ, ხო, დაგვიყადაღეს, თურმე თაღლითები ყოფილვართ, შენსას რომ იმტკიცებ თურმე თაღლითობა ეს. ჩვენ ხო არ წავსულვართ და საღაცა რაღაცა ხო არ შემოგვიკრია და იქ ხო არის ისევე ღობეებია, ისევე იხვნება და ითესება ის ადგილები. ძალიან მცირე რაოდენობას გლეხებისას ყავს ძროხა, უმეტესობა მსაქონელი თითქმის გადააშენა, იმიტომ რომ ვერ ინახავს, საძოვარი არ აქვთ. ვინც არიან, მათ თავის არსებო ხო უნდათ, ჭამა ხო უნდათ, არსებობა ხო უნდათ, სასაზღვრო სოფელია, სოფელმა როგორ უნდა იარსებოს, შვილი როგორ უნდა გაზარდოს, საჭმელი ხო უნდათ მათ საარსებო, კაცო, ყველაზე მძიმე პირობებია, უმძიმესი პირობებია, თითქმის ზამთარი არის, თითქმის საათი თვე. აი რანაირად ხალხნო გეკითხებით, აი მხოლოდ კივილია ვერ წარმოიდგენთ. მათ ართმევენ, მათ საარსებო, საჭმელს ართმევენ და მაშინ აიყრება სოფელი და იზოლებული იქნება, წავიდეს. და მე მგონი ესეც არის, ამას აკეთებს ჩვენი მთავრობა, რომ ამ თის რაჭას აიზოლებენ, რომ წავიდნენ თავიანთი საცხოვრებლიდან.